აუდიტი თითქმის ყველა თავში წერს, რომ დაადგინონ კონტროლის მექანიზმები საკრებულოსთან ერთად. უკაცრავად, მაგრამ ვინ უნდა დაადგინოს კონტროლის მექანიზმები საზამელი კიძემ, რომლის კომპანიებიც იღებენ სახელმწიფო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიიდან კონკრეტულად შესყიდვებს, იგივე გელაჭალიძემ, რომელიც ასევე საკრებულოში დეპუტატი გახლავდა, ამ წუთშიც მისი კომპანიები ახალციხის მუნიციპალური აიპებიდან იღებენ პირდაპირ შესყიდვებს, ნოდარ ტალახაძემ, რომლის შულის კომპანიას აბსოლუტურად უკონკურენტოდ იგებს ტენდერი და ისე რომ სათანადო გამოცდილება არ აქვს, 9 მილიონიან ტენდერს აძლევენ და ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ამ საკრებულომ უნდა შეიმუშაოს კონტროლის მექანიზმები და რა თავით თავი უნდა აკონტროლონ. წარმოუდგენელია ის, ვინც დღეს რეალურად ვისგანაც ფულს იღებ, იმაზე განახორციელო ზედამხედველობა. ხო, რაღაცა ძალიან ისეც არაფერს ამბობ, ხო? არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით კანონით შესაცვლელია ამ კუთხით და კარგი იქნება, თუ კანონით აეკრძალებათ საკრებულოს დეპუტატებს სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის მიღება. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ახალციხის მაგალითზე, რასაც ვუყურებთ, ნამდვილად წარმოუდგენელია. აქედან გამომდინარე, მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტს რომ შევხედოთ, დავანებოთ თავის სხვა ფაქტების გამოძიებას, დავანებოთ თავის სპეციალურ საგამოძიებო უწყებებს, ფაქტია, რომ პარტია მუთებს მწვანე შუქს, ხო? და ახლა ქართული ოცნება ხელისუფლების სათავეში და ნუ ბუნებრივია, უბრალოდ არ არსებობს ამისი პოლიტიკური ნება. თორემ ჩვენ ისეთ პირადი საუბრებიდანაც ხშირად გვსმენია, რომ რაღაცა კონკრეტული საქმეების საგამოძიებო უწყებებს თაროზე აქვთ შემოდებული, მაგრამ არ უნდათ ამ კონკრეტული საქმეების, ასე ვთქვათ, თაროდან ჩამოღება და მათზე ყურადღების გამახვილება.